4 წელი ვაკეთე აიმიცა. მე რომ გამევიდა რომ 1100 მეტრო მქონდა. მე გამევიდა ხალხთან ქონდა 3000 მეტრო და აი მქონდა გაკეთებული ხელით, მაგრამ დახრული არ მქონდა, გაკეთებული მქონდა. ქალბატონო მე შენ ამიწის გურბი ზარ გატირებ. ჩაით ნახეთო და თუ აქო ადგილი გამზადებული მივცეთ ამას. ჩამევიდე ნახეს დამისო რონალდი ჩხარტიშვილმა ცოცხალია ის კაცი. კოლი სადაც დამისო კოლი იქამდნენ და მომცაშვალი დური აქტი. და ამ მიწას მართვამს ებრაელი და რა სიტყვებს არხმარობს? რა სიტყვებს არხმარობს თავდგირიზე და მაგი? რა ვიცი, ადამიანო ვერ ვიტყვი და ვერ მოგასმენი. მე პირადად ვუთხრა რომ მოვა შემოდგომაზე. სიტყვერი შეურაცხყოფ და რასაც ის თავრობა გადაწყვიტავს, კი ბატონო, ჩამომერთვევა, კი ბატონო, ჩემი ხელით აქვს. მე ფეხებზე მკიდია თქვენი ქართული ოცნებაო. ორი წელი ხალხის სამანტოფოში წვადე და ჩემი ციხლებით მცემა მილიციემა. დედაჩემს ხელი დაარტყეს და შორაწყობა. 12 მილიცია გამომიგზავნა და აგზე წამაქციეს და სკორი რომ მეიყვანეს ახალა ტუბერკულოზის საავადმყოფოდან გამოსვლა და სკორი რომ მეიყვანეს ექიმს უთხრა რომ ისეთი ნემსი გოუკეთე რომ არ გემაიღვიძოსო. და მე ეს მოხდა 24 მაისს. ექიმმა მილიციები ექიმებმა და მაგ მილიციონერებმა ერთმანეთს ეგიქნეს სამსახურს დაგატევიე მილიციონერიო ბნეოდა ექიმ უყური ახლა ეს გაფორმებული და ეს რომელიც რომ ეს აქტია ეს სამართლა ხვალ ტრაქტორი და შემოყანო თამაზა თავდგირიზე მემუქრება და ებრაელი რომ არ შეხო უნდა ესო როგორ მივცე ხალხო მე ეს მიწა ებრაელს როგორ მივცე გეკითხებით შემხდა ებრაელი ვილისით მოდიოდა გელაო ვიბრას თუ იგიო რა ქვია ზაბორიო მე ვთქვა რატომ მეთქი ჩემია თხილი მეთქი არ არის შენი, მე ხვალ ტრაქტორი მომყავს. მე ვთქვა გავარკვევ, დავრეკავ, ახალი თავრობა ხვავს, დავაფასებ, სასამართლო ჩატარდება, მე თვი სასამართლო შენი არ გეკუტნის, კი ბატონო, ჩემი ხელით მოხსნი. მე კუტნის, კი ბატონო, ჩემი ხელით. ჯერ ჩემნაკვეთში ჩამოსულია, ჯერ და გაფორმებულიც არ ჩამოჭედი. ბოდიში თქვენთან პოხუიო. პოხუიო. ამას ამბობს გიჟია მაიკაცი, მე მოვკლა და შარში. მე სააკაშვილმა მომცაო, ოთტები სააკაშვილი. მანუ მერაბიშვილმა მომცა და სააკაშვილმაო. მაშინ ჩამოაღწია თქვენი პრეზიდენტი სააკაშვილი. ხო. 1992 წელს დაახლოებით. გაისა იჯარით ეს ვიცი. გასენ მარტინ ბობერი იყო ასეთი. შემდეგ ვისაკენ ახია გადაკეთა ეს მარტინის ფირმა, იყო გეოპლანტი. ასე ასე. იმაზე გაცემული 1992 წელს მე იყიდა აგენ ხედავ რომ დავიდა ხო გონდა მიცაც გონდა იჯარით აღებული მათ უპრედესობა გონდა 300 ჰექტარი აქ გერმანით ალაგოზეს დანარჩენი მე 100 ჰექტარი ამ რაქია გეობლანდმა გადაუსვალა იმაზე რაქია ლეონა თოიძეს ლევანატოვის კონდა ნარუჯაში, რომელიც იკრეფებოდა. ამათ კონდა ისეთი მიზა, სადაც არ იკრეფებოდა შე. მაგრამ სხვა რაღაცას უნდა ალბათ არის ასე უნდა და იყიდა ლევანი. ამ ლევანატოვიზე მიიყიდა 50 ჰექტარი მერე ვიღაც ინვენტორი ებრაელი ასკერო იგორი, ასეთი არის. ანუ მიიყიდა ემპიროდა. დანარჩენ ეს ფართობები არის გეოპლანტის. გეოპლანტი ეუბნება ამ ხალხს რომ თქვენ ახლა მოგიდეთ თუ გინდათ თუ ინესურილე მიიყიდეს. ფასი არის დაახლოებით კვადრატული მეტრი 35 თეთრიდან 45 თეთრამდე. თუ მალე გადაიხდიან 25-ს გადაახდებენ, თუ რა და 45-ს ახდებენ, თვითონ მისია, კერძო კომპანია ეს. სურათი გადაღებული არა ვიღა არ თვლის. და საქმეც იმაში რომ ართმევენ უკვე დღეს. არ არის მისი, ჩემი მიზია მაგი. არ არის მისი და იმ ვარტვე, ვიცი მაგას საქმეს გულში ვარ. რამოდენიმე ჯერ ჩავედი, მოვილაპარაკე იმ ებრაელსაც ბოლო თავ მოუხვიეთ რა როგორმე თათხმდებოდა, ავატყოფია ეს გალი. რამდენივე ხელს და რაღაცა თელემეებზე მე მე რაღაც უცმაძურ სიტყვები დაუწო რაღაც რაღაცა და გაბრაზა ეს კაცი და აიღო და არ მისა მე.